ბევრისთვის მოულოდნელი და არსებული ვითარების გათვალისწინებით ამოუხსნელი. ასე ფასდება ვოლოდიმირ ზელენსკის გადაწყვეტილება უკრაინელთა ნაწილის მიერ მას შემდეგ, რაც სამთავრობო ცვლილებების შემდეგ მან თანამდებობიდან გადააყენა თავდაცვის მინისტრი მიხაილო ფედოროვი. ცნობილია, რომ გადაწყვეტილების მიღებას წინ უძღოდა მისი შეხვედრა მიხაილო ფედოროვთან და უკრაინის შეერებული ძალების მთავარ სარდალ ოლექსანდრ სირსკისთან. კიევის მედია აცხადებს, რომ სწორედ ამ ორ მაღალჩინოსთან შორის გარკვეული უთანხმოება და დაძაბულობა ქმნიდა არასახარბიელო მდგომარეობას თავდაცვითი მიმართულებით. რისი აღმოფხვრა ზელენსკის დაუყოვნებლივ ეჭირება და ერთიანობის შესანარჩუნებლად და სამხედროების შეთანხმებულად მოქმედებისთვის. უკრაინული წყაროები მიუთითებენ დაძაბულობის მიზეზებზეც. კერძოდ, მათი თქმით, კონფლიქტი გამოიწვია მიხაილო ფედოროვის ინიციატივამ სამხედრო რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც გულისხმობდა თავდაცვის სამინისტროს სამომავლო ფუნქციონირებას და მის ნატო სტანდარტებთან მაქსიმალურად დაახლოებას. ეს კონფლიქტი შეფასდა როგორც თაობებს შორის ჭიდილი, ერთი მხრივ ახალგაზრდა ინოვაციური ხედვებითი და სტარტაპების მოყვარულ ფედოროვსა და უფრო ტრადიციული სტილის გამოცდილ სამხედრო მაღალჩინოსთან სირსკის შორის. აც უკვე ყოფილმა მინისტრმა საკუთარ სოციალურ პლატფორმაზე მადლობა გადაუხადა თავის გუნდს გაწეული სამუშაოსთვის და ჩამოთვალა მისი მინისტრობის მიღწევები. რუსეთის შეიარაღებული ძალებისთვის სტარლინკის ხელმისაწვდომობა გაითიშა. ჩავიბარე თავდაცვის სამინისტრო, რომელსაც პრაქტიკულად ნულოვანი ბიუჯეტი ჰქონდა. წავედი რისკზე. წლის ბოლოს სახელმწიფო ფონდიდან თანხები გადავანაწილე და ისინი ეფექტიანად ჩავდეს საშუალო სიშორის დარტყმის შესაძლებლობების, ოპტიკურ ბოჭკოვანი FPV დრონების, იაფასიანი სადაზვერვო სისტემების, სახმელეთო რობოტული პლატფორმების, დრონების საწინააღმდეგო დრონებისა და შორ მანძილზე მოქმედი დამრტყმელი დრონების განვითარებაში. დავიწყეთ ოპერაცია, ლოგისტიკური ბლოკადა, რომელმაც მტრის ლოგისტიკური არხები დაარღვია და ყირიმის იზოლაციის პროცესი დაიწყო. ამოქმედა თანამედროვე დრონული მოეერიშე ქვედანაყოფების მხარდაჭერის პროგრამა, რომლებიც ბრძოლაში ძირითადად მოწინავე ტექნოლოგიებს ეყრდნობიან. დრონების განადგურების მაჩვენებელი 83%-დან 91%-მდე გაიზარდა, ხოლო ფრთოსანი რაკეტების ჩამოგდების მაჩვენებელი 47%-დან 87%-მდე. გაიმართა უკრაინის თავდაცვის საკონტაქტო ჯგუფის სამი შეხვედრა, სადაც შევძელით რუსეთის მიერ გავრცელებული ნარატივების დაძლევა. თითქოს უკრაინა მარცხდებოდა და პარტნიორების ნდობის აღდგენა. ამის შედეგად მიმდინარე წლისთვის უზრუნველყოფილ იქნა 40 მილიარდი დოლარის მხარდაჭერა. გაფორმდა კონტრაქტი გრიპენის გამანადგურებელი თვითმფრინავების შესაძენად. სამხედროებთან თანამშრომლობით დაიგეგმა და განხორციელდა ოპერაცია, რომელმაც მტრის მექანიზებული შეტევა 6 თვით შეაჩერა. დრონების შეთანხმების პროგრამის ფარგლებში გაიხსნა ექსპორტის შესაძლებლობა, რათა მოზიდულიყო ინვესტიციები და გაზრდილიყო ქვეყნის თავდაცვითი მრეწველობის წარმოების მასშტაბები. ამოქმედა პროგრამა, რომლის მიზანია ხელოვნური ინტელექტის სწრაფი ინტეგრაცია ბრძოლის ველზე. მიხაილო ფედოროვის თქმით, გააგრძელებს იმ მისიის შესრულებას, რომელთაც მოვიდა თავდაცვის სამინისტროში, რაც მოიცავს მტრის დამარცხებას 100 მეტრის ინოვაციების სისწრაფისა და ორგანიზებულობის ხარჯზე. მის შემცვლელად უკრაინის პრეზიდენტმა დაასახელა იჰო კლიმენკო, ქვეყნის ჯერ კიდევ მოქმედი შინაგანსახმდა მინისტრი, რომელიც მანამდე 4 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ეროვნულ პოლიციას. უკრაინელთა დიდი ნაწილი ვოლოდიმირ ზელენსკის გადაწყვეტილებას აკრიტიკებს, ისევე როგორც გახშირებულ საკადრო ცვლილებებს და მოუწოდებს თანამოაზრეებს მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვისკენ. მეგობრებო, უკვე შეუძლებელია იმასთან შეგუება, რაც ჩვენს ხელისუფლებაში ხდება. თავდაცვის მინისტრს თანამდებობიდან ათავისუფლებენ სწორედ იმ დროს, როდესაც ეფექტიანი რეფორმები მიმდინარეობს და მის ნაცვლად მოჰყავთ ადამიანი, რომლის პირობებშიც ნებისმიერი რეფორმა შეიძლება დავივიწყოთ. ჩვენ ვერასდროს დავამარცხებთ რუსეთს, ვიდრე ჩვენს არმიასა და სამინისტროში იგივე უმოქმედობა, ჩამორჩენილი სისტემა და კორუფცია იქნება გამეფებული. უკრაინელები მიიჩნევენ, რომ მიხაილო ფედოროვის ხედვების დამსახურებით უკრაინამ შეძლო სისხლში მოიყვანა რუსეთის სიღრმეებში მდებარე სტრატეგიულ ობიექტებზე დარტყმები და ანექსირებული ყირიმის სრულ იზოლაციაში მოქცევა, რაც მანამდე ერთი შეხედვით წარმოუდგენელი ჩანდა. სამთავრობო ცვლილებები, რომელთა ფარგლებშიც ცნობილია, რომ თანამდებობასწრებს პრემიერ-მინისტრი იულია სვირიდენკოც უმაღლესმა რადამ უნდა დაამტკიცოს.